იწყება მთავრობის ადმინისტრაციაში პრემიერ-მინისტრის ბრიფინგი. Ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ მთავრობის ადმინისტრაციას ირაკლი ღარიბაშვილი გააკეთებს პირველ განცხადებას. Ყველას მოგესალმებით. Ჩემო ძვირფასო თანამემამულენო. Დიდი სიამაყით და დიდი სიხარულით გილოცავთ ისტორიულ გადაწყვეტილებას. Საქართველო გახდა ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა. Გილოცავთ ყველას. Მე მინდა თითოეულ მოქალაქეს მოგილოცოთ დღევანდელი ისტორიული დღე. Ეს ნამდვილად არის ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის გამარჯობა. Ეს ნამდვილად არის ღირსეულად მოპოვებული დამსახურებული სტატუსი, რომელიც ჩვენ ხელისუფლებამ ჩვენს ხალხთან ერთად და ჩვენი ხალხისთვის მოიპოვა. ჩვენ ვიბრძოლეთ, ჩვენ გავიმარჯვეთ. Მე მინდა ჩემი გულწრფელი მადლიერება გამოვხატო ჩვენი ევროპელი მეგობრების მიმართ. Პირველ რიგში მინდა დავიწყო ჩემი მადლობით ქალბატონ ურსულა ფონ დერ ლაიენის მიმართ. Მე მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ შარ მიშელს, რომელმაც ახლა ამერიკა და პირად მომილოცა დღევანდელი დღე და ეს ისტორიული გამარჯვება. და მე ასევე მაქვს პატივი გადმოგცეთ მისი მილოცვა ქართველი ხალხისადმი. Მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო ბატონ ვარჰის, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩართული იყო და იყო ერთ-ერთი მთავარი გულშემატკივარი ქალბატონ ურსულასთან და ბატონ შარლ მიშელთან ერთად. Და რაც მთავარია, ევროკავშირის 27-ვე ქვეყნის თითოეულ ლიდერს მე მინდა მადლობა გადაუხადო ერთსულობნებისთვის და ერთხმად გამოხატული ძლიერი მხარდაჭერისა და ნდობისთვის. Მე ასევე მინდა მიულოცო განსაკუთრებულად დღევანდელი ისტორიული გამარჯვება ჩვენი გუნდის თითოეულ წევრს, მთავრობის თითოეულ წევრს, ათასობით საჯარო მოხელეს, ჩვენს პარლამენტს, ჩვენს პარტიას, მართველ გუნდს, თითოეულ წევრს, ვინც თავისი ღირსეული წული შეიტანა ამ დიდი ისტორიული გამარჯვების მიღწევაში. მე მინდა მიულოცო ყველას. მე მინდა მიულოცო ეს დღე ჩვენი პარტიის დამფუძნებელს, ბატონ ბიძინაევანიშვილს, რომლის მართლობამაც მოიტანა სწორედ დღევანდელი დღე და ეს გამარჯობა და ეს წარმატება. ჩვენ 2012 წლიდან მოყოლებული ჩვენმა გუნდმა, ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა მიაღწია მაქსიმუმს. და დღევანდელი დღე შეიძლება ითქვას არის ერთგვარი დაგვირგვინება ჩვენი წარმატებული მართლობისა. მე მქონდა პატივი, ვთაწილად პატივი, რომ ჩვენი ქვეყნის სახელით და ჩვენი გუნდის სახელით ხელი მომეწერა ჯერ ასოცირების შეთანხმებაზე, შემდეგ ჩემი მმართველობის პირველი პერიოდის დროს ჩვენ წარმატებით დავასრულეთ უვიზო რეჟიმთან დაკავშირებული მოლაპარაკებები. შარშან უკვე მე მქონდა პატივი, რომ უკვე ოფიციალურად ჩვენი ქვეყნის სახელით შემეტანა განცხადება, განაცხადი ევროკავშირის წევრობაზე. შარშან მივიღეთ ევროპული პერსპექტივა, რითაც დამტკიცდა, რომ ჩვენი ქვეყანა გახდება ევროპული ოჯახის წევრი და დღეს უკვე 14 დეკემბერი ჩაიწერება როგორც ისტორიული თარიღი. საქართველო დღეიდან არის ევროპული სახელმწიფო, ევროპული ქვეყანა. საქართველო არის ევროკავშირის კანდიდატი ქვეყანა. ასე რომ ეს გამარჯვება გეკუთვნით თქვენ, ზურფასო მოქალაქენო. ეს არის ჩვენი შრომის, ჩვენი ბრძოლის შედეგი და კიდევ ერთხელ მე მინდა მადლობა უთხრა ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ ისტორიულ გამარჯვების საქმეში თითოეული აგური დადო და ეს გამარჯვება მოუტანა ჩვენს ხალხს. მე ასევე მინდა ყველა მოგიწვიოთ ხვალ 15 დეკემბერს 5 საათზე თავისუფლების მოედანზე, რათა ერთად აღვნიშნოთ ეს ისტორიული გამარჯობა ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის. ხვალინდელი დღე უნდა იყოს საერთო ეროვნული ზეიმის და საერთო გამარჯვების დღე. დიდი მადლობა, მერთი იყო ჩვენი ფარველი.